მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო არდა იდარდოს ეთერ სტუდიიდან ისევ თაკო გეხმიანებათ გრძელდება ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად 4 დეკემბერს წელს უკვე მე-11-ეთ კულტურის ხელოვნების სპორტისა და სოციალური პროექტების კომაქტთა დაჯილდოების ცერემონიალი გამართება სოფლის მაშენებელნი 2014 ცერემონიალს კლუბი ტრიუმფი უმასპინძლებს და სწორედ აი ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ უახლოეს წუთების განმავლობაში ჩვენს გადაცემაში ჩვენი გადაცემის ფარგლებში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად დღეს გვესტუმრა ჯორჯიან არტ ჰოლდინგის დირექტორი ბატონი ზაზა ალექსიძე რომელსაც მე ვფიქრობ ყველანი ძალიან კარგად იცნობთ ასევე არაჩვეულებრივი წამყვანი არაჩვეულებრივი თამადა ხო მასი ალბათ ამეთანხმებით ხო მასი ასევე გვესტუმრა პროდიუსერი ქაბოტონი ინგა მახარაძე რომელიც ასევე ჩვენთან იმყოფება სტუდიაში მოგესალმებით აგრეთვე სამშენებლო კომპანია GDG-ს დამფუძნებელი ბატონი ბეჟან წაკაძე მოგესალმებით საღამო მშვიდობის და აგრეთვე სამედიცინო კლინიკის ლანცეტის გენერალური მენეჯერი ქაბოტონი რამინია ალიევა მოგესალმებით მივესალმებით ჩემს სტუმრებს მადლობა მობრძანებისთვის როგორც უკვე აღნიშნეთ ანუ საუბარი იქნება დაჯილდოების ცერემონიალზე სახელწოდებით სოფლის მაშენებელნი 2014 ხო მასია და წელს ანუ გამართება მე-11-ეთ ხო ეს ცერემონიალი როგორც უკვე აღნიშნეთ კლუბი ტრიუმფი კი ბატონო უმასპინძლებს და მოდით აი უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ იმ საღამოზე რომელიც 4 დეკემბერს გამართება და თავისთავად როდის აიღო აი ამ პროექტმა სტარტი საქართველოში ნუ თავისთავად 11 წლის წინ ხო როგორც აღნიშნეთ თუმცა როგორ დაიწყო ეს ყველაფერი აი თავიდან რომ მოუყვეთ მიესალმები არდაიდანდოს მსმენელს ეს არის ყველაზე აქტიური მსმენელი ყველაზე გემოვნებიანი და 11 მადლობა შეგწვა 11 წლის წინ მაშინ როდესაც არჩანდა გვირაბის ბოლოს სინათლე და გახსოვთ ალბათ გამოთქმას სადაც ადრე ჩხავდა ტურა იქ ჩვენ გავაშენეთ ჩაის კულტურა დაახლოებით ასეთ ფონზე და ქვეყანა კორუფციის ჭყაობში იხრჩებოდა სხვათაშორის ზაზა ზუსტად 11 წლის წინ შეიქმნა ჩვენი უდარდელი ტალღა არდაიდარდო რომელიც 11 წლის განმავლობაში პირველ ადგილზეა რეიტინგის მხრივ და ანუ ერთდროულად დავიწყეთ ხო ფიქრი ერთდროულად დავიწყეთ ფიქრი აქ ჩვენი ნომინანტები ბრძანდებით წელს რაც თავარია დიდი მადლობა ანუ მე გამომწა ის რომ ეს ყველაფერი გამართება ტრიუმფში ანუ ტრიუმფი უმასპინძლებს ამ ცერემონიალს რომელიც 4 დეკემბერს გამართება და რაც ყველაზე მთავარია რადიო პარტნიორი გახლავთ რადიო არდაიდარდო ფორტუნა და ფორტუნა პლუსი კი ბატონო ამ თელი ჩვენი ჰოლდინგი კი ბატონო და ეს არის ნომინაცია საზოგადოებრივი კლიმატის გაჯანს აღებისათვის. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველასათვის მნიშვნელოვანია და ჩვენ საინიციატივო ჯგუფმა მათ ვისაც ქვეყანაზე გული შეგვტკიოდა, ვცადეთ პირველი მოძახილი გვეთქვა, ანუ პირველი ხმაყოფილიყავით ჩვენ. შემოქმედებით დარგის მუშაკები, ასევე ქვია ჩვენს ჰოლდინგს, შემოქმედ ხელოვანთა კავშირი, ეს არის შემოქმედებითი კავშირები, თეატრები, წამყვანი სახეები და ეს ადამიანები, ვისაც უსმენენ და ვისაც სჯერათ. ფაბულა ავიღებთ ღრმად პატრიოტული და შემოქმედებითად გამართული სულხან საბა. იქ კითხვის ნიშანსა და ძახელის ნიშანს არ მივაქციეთ ყურადღება და ყველას მეორე ხმას და მესამე ხმას დაუწყეთ ძიება, რათა სოფელი ერთად გვეშენებინა. და მართალი გითხრათ, გამოგვივიდა ამ ხნის განმავლობაში 250-ზე მეტმა სუბიექტმა მიიღო მონაწილეობა და აქვს ჩვენი ჯილდო. თან საკმაოდ საინტერესო ჯილდო ქონია თქვენ, მე არ ვიცოდი ნამდვილად, ანუ ორი სახეობის, ხო? პირველი არის ფთებაწეული მარმარილოს მამლის ხანდაკება, რომელიც გადაეცემა ჩვენს ნომინანტებს, რომლებიც წარმატებულები არიან თავის სეგმენტში, თავის ბიზნეს სეგმენტში, სახელმწიფო სეგმენტში, მედია ნომინანტებს, ხელოვანებს და ოქროს მამალი გადაეცემათ ნომინანტებს, რომლებმაც გაწიეს კულტურის, ხელოვნების, სპორტის და სოციალური პროექტების ხომაკობა. წარწერით მეცენატი და ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი და ფაბულა ღონისძიების, რომ სტიმულირება მოვახდინოთ წარმატებული ბიზნესის, რომ თავის წარმატებებთან ერთად კულტურის, ხელოვნების, სპორტის ხომაგობა გაწიონ და სოციალური პროექტები განახორციელონ. ანუ ეს გამოცდილება პრინციპში 11 წლიანი გაძლევთ იმის თქმის უფლებას, რომ ამ პროექტმა გაამართლა, ხო? მასია. და ვის ეკუთვნის ეს იდეა?
იდეის ავტორი მე გახარ. განმახორციელებელი 99.9% ინგას ეკუთვნის. მე დამატარებს ხოლმე როგორც ფეის და დანარჩენს შავ საქმეს თვითონ აკეთებს. წამყვანი წამწლების განმავლობაში მე გახლდით და თვითონ ეს პრინციპი ახლობელი გამოდგა ყველაზე ცნობი თბილისელებისთვისაც კი. იმიტომ რომ სოფელი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით უпростоრად უამრავი მნიშვნელობა აქვს ქართულ ენაში სოფელს. ეს არის საწუთროც, ეს არის სამყაროც, ეს არის კოსმოსიც, ეს არის ვასოფელო რაშინ განხარ, რას გვაბრუნებ, რას ნიჭირსა და ძალიან პოპულარულია თვითონ თემატიკა და პირდაპირ მნიშვნელობით სოფელი, ხო? არავის არ აღუქვამს ასე და ყურში არ მოხვედრია ხისტად. შესაბამისად ის კომპანიები, ძლიერი კომპანიები ორჯერ სოკარი, სამჯერ ვისოლი, ექვსჯერ ავერსი წელს მეშვიდეთ არის უკვე და თუ ინვეს რაიმე კარგი ახალი პროექტი ჰქონდა, ჩვენთან აკეთებდა ამის პრეზენტაციას და შესაბამისად ჩვენ სულ მუდმივად მაჯაზე და პულსზე გვიჭირავს ხელი. ანუ ფაქტობრივად მთელი წლის განმავლობაში თქვენ ჩართული ხართ ყოველივეს აკვირდებით და შემდგომ უკვე რაღაცა შემაჯამებელი საღამო იმართება, ხო? მე როგორც მივხვდი. ეხლა როგორ ვემზადებით 4 დეკემბრისთვის? ძალიან აქტიურად ვემზადებით, ძალიან წარმატებული კომპანიები ყავს წელს და რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში გვაინტერესებს მათი წარმატებები და თუ კომპანია არ არის უკვე იმ წარმატების და იმ დონეზე განვითარებული, რომ მან პლუს შეძლოს კიდე კულტურის ხელოვნების და სპორტის ხომაგობა, რა თქმა უნდა, ჩვენ იმას ოქროს მამალს ვერცერთ ვარიანტში ვერ გადავცემთ.